სკოლის უფროსი ასაგეს. მარტვილის ტეხურა ასეა წოდებული. არა, რა სამეგრელო ზემო სვანეთის ჩემპიონატში მონაწილეობას იღებს ხუთი ასაკობრივი საშეჯიბრო ჯგუფით. აქედან ხუთივე არის წარმატებული, მაგრამ ერთ-ერთს გამოყოფდი 2000 წელს დაბადებული ვაჟკაცები, რომლებიც სამი ტურით ადრე მათ ჩემპიონობა აღნიშნეს გუშინდელი მე-18 ტურის მატჩში. ჩვენ მივაღწიეთ უდიდეს წარმატებას, გავხდით ჩემპიონები 2014-2015 წლის სეზონის და 18 თამაშიდან 14-ში გამარჯვება მოვიპოვეთ, ხოლო 4-ში კი ფრედ დავამთავრეთ ეს მატჩები. ეს გამარჯვება და ეს ჩემპიონობა არის ჩვენი დიდი მწვრთნელის დამსახურება და მას ეძღვნება ეს დიდი მოგებები. ჩვენ 4 თამაშით ადრე გავხდით ჩემპიონები და ეს არის ალბათ უდიდესი წარმატება, რაც შეუძლია მოიტანოს ფოთის საფეხბურთო სკოლის 2000 წლიანება.